ამერიკელ ამომრჩეველთა შორის უფრო და უფრო იზრდება ახალგაზრდების რიცხვი, რამაც შესაძლოა ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნებში გადამწყვეტი როლიც კი ითამაშოს. თუმცა ეს იმ შემთხვევაში, თუ მათი აქტივობა მაღალი იქნება. მიზეზი, რატომაც ახალგაზრდების არჩევნებზე მისვლა საურჯოფოა, სწორედ მათი იმედგაცრუებაა იმით, თუ როგორ მუშაობს მთავრობა. ახალგაზრდებს ბევრი იმედგაცრუება აქვთ, რადგან საკუთარ თავს საზოგადოებაში ვერ ხედავენ. ცვლილებებს იმ სისწრაფით, რა სისწრაფითაც მათ ამის დანახვა სურთ. დემოკრატთა მხარდამჭერი ორგანიზაციები ამბობენ, რომ კამალა ჰარისის პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელებისთანავე ახალგაზრდა მხარდამჭერების ენთუზიაზმი გაიზარდა. ახალგაზრდა მომრჩეველთა შორის რიცხვები გაიზარდა. ენთუზიაზმიც პრაქტიკულად ერთღამეში 5%-ით აიწია მათმა რიცხვმა, ვინც ხმის მიცემას აპირებს. 19 წლის სელესტ გალვეზი მათ შორის ერთ-ერთია. ხმის მიცემას სულაც არ ვაპირებდი, მაგრამ ახლა როცა პრეზიდენტი ბაიდენი რბოლას გამოეთიშა და კამალა იყრის კენჭს, უფრო გატაცებული ვარ, რომ შევაბიჯოთ იმ ახალ სამყაროში, სადაც შეიძლება ქალი პრეზიდენტი ყავდეს. ახლა პოლიტიკით მართლა გატაცებული ვარ. მას მერე, რაც დემოკრატი პრეზიდენტი რბოლას გამოეთიშა, საარჩევნო სიაში მატება დაფიქსირდა. პირველ ერთ კვირაში 100,000-ზე მეტი ამომრჩეველი დარეგისტრირდა. მათი 95%-ის ასაკი კი 18-დან 34 წლამდეა. თუმცა განსხვავება კანდიდატებს შორის კვლავ მცირეა და ახალგაზრდა ამომრჩევლებიც სხვადასხვა კანდიდატს ირჩევენ. განსხვავდება ახალგაზრდა ამომრჩევლების პოლიტიკური გემოვნებაც. ბევრი მათგანი ფიქრობს, რომ ამერიკის ეკონომიკა როგორც ასეთი მთლიანობაში მათთვის არ მუშაობს. ამიტომ, როცა დემოკრატები საუბრობენ ჯო ბაიდენის პრეზიდენტობისა სამუშაო ადგილების რეკორდულად მაღალ ზრდაზე, ისინი საკუთარ თავს ამ ჩარჩოში ვერ აქცევენ, ვერ ხედავენ. 26 წლის ფრენკი რასელი სწორედ ასე ფიქრობს. ჩემი ასაკის ხალხს რომ გაუგო, მათ უნდა ელაპარაკო, არ შეიძლება იგივე პოლიტიკაზე საუბრობდე. გადასახადების შემცირებაზე, იარაღზე თუ რწმენაზე, ეს საკმარისი აღარ არის, სხვა რამ გვჭირდება. გვინდა ამერიკა უპირველეს ყოვლისა პოლიტიკა ზოგადად. არა ახალომებს ფულის არა საზღვარგარეთ გაგზავნა, არამედ შინ დატოვება და ასე შემდეგ. იმედგაცრუება აპათიას არ ნიშნავს. ახალგაზრდებს სინამდვილეში ესმით, რა ხდება პოლიტიკაში, მათ ეს აღელვებთ. ისინი უბრალოდ ვერ ხედავენ ცვლილებებს, რომელთა დანახვაც საარჩევნო პროცესში ჩართულობის შედეგად სურთ. მაგრამ ფიქრობ, იმ ცვლილებამ, რაც ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში მოხდა, ნამდვილად შექმნა ახალი მიმართულება. შეიქმნა თუ არა ახალი მიმართულება და კვლავ ასეთი განწყობით იქნებიან თუ არა ახალგაზრდა ამომრჩევლები ნოემბერში, ეს არჩევნების შედეგებში გამოჩნდება. ტინა ტრინი, ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.